სკოლების შემოწმებას იწყებს აუდიტში განათლების სამინისტროც ჩაერთვება სულ 16 სკოლის ფინანსურ დოკუმენტაცია შეისწავლიან. მაკონტროლებელმა უწყებამ უნდა დაადგინოს რამდენად გამჭვირვალეა დაწესებულებების ხარჯთაღრიცხვა. შესამოწმებელი სკოლების სია რეგიონებზეც ვრცელდება. ლილი გოგოხია განაგრძობს თემას პირდაპირ ეთერში. ლილი, რა გახდა აუდიტის ჩატარების მიზეზი, თუ არის ცნობილი? აუდიტის ჩატარების მიზეზი ის განცხადებები გახდა, რომლებიც ამავე სკოლის, ამ 16 სკოლის თანამშრომლება შეიტანეს კონტროლის პალატაში და რამდენადაც ჩვენთვის ცნობილია ამ განცხადებებში საუბარი არის გარკვეული ტიპის დარღვევებზე. სულ ჯერჯერობით პირველ ეტაპზე ჩაუტარდება აუდიტი საქართველოს 16 საჯარო სკოლას, შემოწმდება ბიუჯეტის ხარჯები, ასევე სკოლის ეკონომიკური საქმიანობიდან მიღებული შემოსავლის კანონიერება, აქ საუბარი არის ფასიანს სწავლებაზე, ასევე ფართების იჯარაზე და სხვა შენატანებზე. სარემონტო სამუშაოებისთვის დახარჯული თანხების შემოწმდება საოფისე და კომუნალური ხარჯები და ის თანხები, რომლითაც პედაგოგების სახელფასო ანაზღაურება ხდება. საჯარო სკოლების აუდიტის პროცესი, განათლების სამინისტროს აქტიურად იქნება ჩართული ამ პროცესში. ძირითადი მიზანი იქნება თუ რამდენად მიზნობრივად ხმარდება მოსწავლეებს და განსაკუთრებით მასწავლებლებს საბიუჯეტო თანხები, რამდენად უზრუნველყოფილი არიან ისინი საბიუჯეტო დაფინანსებით. ჩვენი ძირითადი მიზანია ჩვენი მომავალი თაობისათვის სათანადო განათლების, ხარისხიანი განათლების მიცემა. აქედან გამომდინარე, ჩვენ ყველანაირად უზრუნველყოფ, რომ სახელმწიფოს მიერ გამოყოფილი თანხები იყოს კანონიერად და მიზნობრივად ნახარჯები. კონტროლის პალატის აუდიტში მონაწილეობას განათლების სამინისტროც მიიღებს. დიმიტრი შაშკინის განმარტებით აუცილებელია სკოლის თითოეული ხარჯი იყოს აღწერილი და საზოგადოებამ იცოდეს სად, როგორ და რაში იხარჯება ის სახები, რომლებიც ბიუჯეტიდან არის გამოყოფილი სკოლებისთვის. 22 მილიონით ჩვენ გავზარდეთ წელს ვაუჩერულ დაფინანსებას სკოლების და ჩვენთვის ახლა ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ საზოგადოებას კვლავ ხაზს უსვავ, მივცეთ იმის გარანტია, რომ სკოლის ხარჯება ბავშვების, ჩვენი შვილების განათლებაზე. კონტროლის პალატასთან ერთად იწყება ახლა მასშტაბური პროექტი, რომლის მიზანი არის ერთადერთი, რომ საზოგადოებას ჰქონდეს იმის გარანტია და საზოგადოება იყოს დარწმუნებული იმაში, რომ თანხები, რომელიც გამოიყენება საჯარო სკოლებისთვის, იხარჯება მიზნობრივად. აუდიტის ჩატარების შემდეგ შედგება სარეკომენდაციო დოკუმენტები, რომლებიც სკოლებს გაეგზავნება და იმ შემთხვევაში თუ რომელიმე რაიმე სახის დარღვევა იქნება აღმოჩენილი, მაშინ პასუხისმგებლობის საკითხიც დადგება. ეს იყო პირდაპირ ჩართვა და ლილი გოგოხია